მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო, დღეს გადავწყვიტე გადავიღო სამოგზაურო ვლოგი და საიდან უნდა დამეწყო თუ არა ჩემი ტყიდან. ასე რომ წარმოგიდგენთ ჩემი ტყის ტურს. იმდენი საინტერესო ადგილია ჩვენს ტყეში. მეც კი არ ვარ ნამყოფი ყველგან. შეიძლება ზოგიერთი პირველად თქვენთან ერთად აღმოვაჩინო. სანამ პირველ ლოკაციაზე წავალთ, გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ და დატოვეთ კომენტარი. პირობა ძალაში რჩება 5000 გამომწერზე იეტის თავს პარსავ. ეს გასაოცარია. აი ამას ქვია სისწრაფე. ეს ტბავე ბავშვობაში აქ ხშირად მოვდიოდი, იცი რას ამბობდნენ აქ? თუ ღამით ამ ტბაში ჩაიხედავ და მოიტყუები. 5 წელი კუს დაესიზმრები. ამ ტბას ერთი ბოლოდან მეორემდე ვცურავდი, ძმაო. არ ვარ დარწმუნებული კიდევ თუ შევძლებ. ნახოთ ძმაო. იმედია არ დავირჩობი. ჯანდაბა, ეს იმაზე დამღლელია ვიდრე ველოდი, ძმაო. მაგრამ მაინც სავსე ვარ ენერგიით, ჩატ. 5 ასეც გადავცურავ. წავედით შემდეგ ადგილას. ჩატ, შემდეგი ადგილი სწორედ აქ არის. ახლა ამ ადგილს ფეხით გამოვიკვლევთ, არის სადამკვირვებლო გიჟური ხედებით და იქიდან ზიპლაინით ჩავდივართ. მე და დათუჩა სულ აქ ამოვდივართ. ეს არის მეგობრებო. აქ მოდიხარ, რომ ხედით დატკბე. ეს ბევრჯერ გამიკეთებია და ყოველ ჯერზე უკეთესია. მითხრეს, რომ ახლოს ჩანჩქერია, მე არასდროს ყოფილვარ. მოდით ერთად ვნახოთ, მეგობრებო. ერთხელ დათვის დაბანა მინდოდა წყალში. გავაქაფე და შამპუნიც კი ჩავყარე, გაბრაზებული გაიქცა. თურმე მოეწონა ქაფში როგორი ბეწვი ქონდა და ჩამობანა არ უნდოდა. ო, მეგობრებო, ეს ნამდვილად ლამაზია. ნახეთ რა უზარმაზარია. ვაუ! აი ეს არის ნამდვილი ცხოვრება. ჩატ, ცოტა მომშივდა ამდენი სიარულისგან. ამ ნაკადულში ალბათ კალმახია. მოდი დავიჭიროთ ერთი ველური სტილით. მოდი. სად ხარ ჩემო პატარა კალმახო? მარტო ხარ და ვერ გამექცევი. ვაუ, ჩატ. ნახე კაცო, დავიჭირე. ველურ ბუნებაში. ახლა ბიგფუტის კეიფი იწყება. ეს მე ვარ, ჩატი. ცეცხლი დავანთე. ახლა ვჭამ იმას, რაც დავიმსახურე, კაცო. ხედავ მაგას, ჩატი? ძირითადად პროფესიონალი მზარეული ვარ, ცოტა მარილი, ცოტა მწვანილი. დაელოდე სანამ ნახავ რა გემრიელია. აი, ჩატ, ახლა ვწვავ. სუნი უკვე მცემს ცხვირში, ეს 60-ის გემოექნება. ვაუ, ეს საოცარია. პატარა გურამ ბაღდოშვილი ვარ. ჩატ, წავედით შემდეგ ლოკაციაზე, ის თევზი იყო გადასარევი. ახლა კი თავგადასავლების დროა. აქ ტურისტული ადგილია, მოდი ვნახოთ. შეიძლება ხალხი იყოს. ან იეტი გავერთოთ. ეს სიგიჟია, მეგობრებო. ყველას გონია, რომ ეს რაღაც საოცრებაა, მაგრამ სინამდვილეში მე ავაშენე. რას აკეთებ? ყველას ფულს ართმევ? გიჟები, მეგობრებო, იეტი ჩემი ყალბი პირამიდით ფულს შოულობს. წილი მჭირდება. ჩატ, წავედით ზე. მინდა გამოქვაბული გაჩვენოთ და იქ რომ მივალთ, ლეგენდასაც მოგიყვებით. ამბობენ, ეს მღვიმე მაძიებლის სულს იჭერს. თუ აქ შემთხვევით მოხვდები, შენი გულისცემა და სიჩუმე უნდა იგრძნო, რადგან ის დაიცავს შენს საიდუმლოებებს. შეხედეთ ამის მასშტაბებს. ეს ბუნების ნამუშევარია. ეს ნამდვილი საოცრებაა. ო, ჩატი, რა იყო ეს? ღამურები? არა, გავრბივარ აქედან. მეტი აღარ შემიძლია, არ მინდა შარში გავეხვე. უბრალოდ მშვიდი ცხოვრება მინდა. ჩატ, ახლა ზღვისკენ წავიდეთ, იმასაც გაჩვენებთ. რამდენიმე ადგილი დარჩა, მაგრამ ეგენი სხვა დროისთვის იყოს. სანამ იქ მივალ, გამოიწერეთ არხი და მითხარით, რა გადავიღო შემდეგში. ყოველთვის ვითვალისწინებთ თქვენს იდეებს. და ჰეი, სპონსორებო, სად ხართ? არ შეგჭამთ, ნუ გეშინიათ. და კაკო, თუ გინდა იმ მაიმუნ კაკოს მივხედო, მითხარი, მგონი აქ იმალება ამ ტყეში სადღაც. ჩეთ, ამას დავასრულებ პატარა რელაქსაციით. უბრალოდ შეხედეთ რა ლამაზია.